საერთაშორისო გამოხმაურებები უნდა გაგაცნოთ, მაგალითად ნიდერლანდების ელჩი საქართველოში ოპერატორ ლექსო შაქარავას გარდაცვალებას ეხმიანება. მისი განცხადებით შოკირებულია ოპერატორის გარდაცვალებით, რომელიც პრაიდის დაგეგმილი ღონისძიების დროს თავდასხმის ობიექტი გახდა. ჩემი სრული მხარდაჭერა კარ ჰალცელის განცხადებას. შოკირებული ვარ ოპერატორის გარდაცვალებით, რომელიც პრაიდის დაგეგმილი ღონისძიების დროს თავდასხმის ობიექტი გახდა, აცხადებს დიპლომატი. ვუსამძიმრებ მის ოჯახს, გმობ ნებისმიერი სახის ძალადობას, მათ შორის ჟურნალისტებზე და ჰომოფობით ინსპირირებულ ძალადობას, წერს ელჩი ტვიტერზე. ცნობისთვის და რაზეც ჩვენ დღევანდელი გადაცემა თითქმის მთელი საუბრობთ, ლექსო შაქარავა გარდაიცვალა. შაქარავას 5 ივლისს თბილისი პრაიდის მოწინააღმდეგეები ფიზიკურად გაუსწორდნენ ლაშქარავას. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს განცხადებასაც გაგაცნობ, თბილისში ღრმა მწუხარებით უსამძიმრებთ ლაშქარავას ოჯახს, უპირველეს ყოვლისა ლექსოს დედას, მის კოლეგებს, დაბეპირველში და ყველას, ვინც შეძრულია და დამწუხრებულია მისი გარდაცვალებით. ლექსო, როგორც მედია პროფესიონალი, მრავალი წელი კამერის უკან მუშაობდა და შეიძლება ზოგს ის ვერც კი ეცნო, სანამ მას სასტიკად არ გაუსწორდნენ ის პირები, რომლებიც ადამიანის სიცოცხლისადმი პატივისცემის სრული უგულვეყოფა აჩვენეს, ამბობს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო თბილისში. Განცხადებები კეთდება, მაგალითად, ცოტა ხნის წინ აღნიშნე ევროკავშირის ელჩთან დაკავშირებით კარ ჰალცელი შემდეგს ამბობს. დღეს გულის ტკივილით შევიტყვე ტელეკომპანია პირველის ოპერატორის ლექსო ლაშქარავას ტრაგიკული გარდაცვალების შესახებ. ვიზიარებ მისი ოჯახის, მეგობრების და კოლეგების ღრმა მწუხარებას. ბატონო ლექსო ლაშქარავა სასტიკად იყო ნაწამები, რადგან ის აშუქებდა ძალადობას, რომელიც თბილისში 5 ივლისს პრაიდის მოვლენების გარშემო ხდებოდა. მიუხედავად იმისა, რომ ჯერ კიდევ ველოდებით მისი გარდაცვალების მიზეზების გამოძიების შედეგებს, ნება მომეცით კიდევ ერთხელ გავიმეორო, რომ ევროკავშირი მკაცრად გმობს ძალადობას და მტკიცედ და უყვევად მხარს უჭერს მედიისა და შეკრების თავისუფლებას, ამბობს კარ ჰალცელი. ცოტა ხნის წინ ასევე გავრცელდა კიდევ ერთი განცხადება ლატვიის საგარეო საქმეთა მინისტრი ედგარს რინკევიჩუსი. ოპერატორ ლექსო ლაშქარავას გარდაცვალებას გამოეხმაურა ტვიტერზე, რომელიც შემდეგ წერს: ღრმა სამძიმარს უცხადებ ტევე პირველის ოპერატორს, მის ოჯახს და მეგობრებს, მოგიწოდებთ მისი გარდაცვალებისა და 5 ივლისის ძალადობის სრული და სამართლიანი გამოძიებისკენ, ჟურნალისტებზე თავდასხმა მიუღებელია, წერს ედგარ რინკევიჩისი.